სახალხო მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ვახუშტი ფარცვანიამ დღეს მედიისთვის საგანგებო ბრიფინგი გამართა და საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილს სიტყვით მიმართა. ამ პრემიერ-მინისტრის სამეგრელოში ჩამოსვლის და ხალხთან შეხვედრის შესახებ ცუდაპირებაში დაადანაშაულა. ფარცვანია აღნიშნავს, რომ პრემიერმა საზოგადოების ნების იგნორირებით ურეიტინგო პარტიები მოიყვანა ხელისუფლებაში, გაანადგურა ოპოზიციური პარტიის სულისკვეთება და დაამკვიდრა ორხელისუფლებიანობა. ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენ საზოგადოებას განუცხადეთ, რომ არჩევნებში გამარჯვებისთანავე პირველად სამეგრელოს რეგიონს ეწვეოდით და შეხვდებოდით ადგილობრივ მოსახლეობას, მაგრამ ეს პირობა არ შეასრულეთ. საზოგადოების ნების იგნორირებით თქვენ თავს მოგვახვიეთ დეპუტატობის კანდიდატები, ურეიტინგო და პრაქტიკულად მკვდარი პარტიები მოიყვანეთ ხელისუფლებაში და გვეუბნებით, რომ გვყავს ძალიან კარგი და კარგი მთავრობაო. თქვენ პრაქტიკულად გაანადგურეთ ოპოზიციური პარტიული სულისკვეთება და დაამკვიდრეთ კლასიკური ორხელისუფლებიანობა. მიმართვაში ასევე ნათქვამია, რომ საზოგადოების მოთხოვნა ზუგდიდში სამთავრობოს ხდომის ჩატარების შესახებ დღემდე პასუხგაუცემელია. ფარცვანია ასევე სამარცხვინო შოუს უწოდებს 25 სექტემბერს პრემიერ-მინისტრსა და ექსპერტ-პოლიტოლოგებს შორის გამართულ შეხვედრას. ამ პრემიერი პრეზიდენტობის ინსტიტუტის სრულ დევალვაციასა და 3 მილიონ ნახევრიან საარჩევნო სიის გაყალბებაში დაადანაშაულა. საზოგადოება მოითხოვა, რომ ფრონტისპირა ქალაქში, ზუგდიდში, ჩაგეტარებინათ გასვლითი სამთავრობოს ხდომა და შეხვედროდით მხარის ყველა რაიონის სახალხო წარმომადგენლებს, მაგრამ პასუხი დღემდე არ მიგვიღია. 25 სექტემბერს ექსპერტებსა და პოლიტოლოგებთან შეხვედრით მოაწყვეთ სამარცხვინო შოუ და კიდევ ერთხელ ჩაყალით იმედის მარცვალი სიმართლისა და სამართლის მაძიებელ საზოგადოების გულებში. ბატონო პრემიერ-მინისტრო, რატომ გვატყუებთ? რატომ იგდებთ აბოჩად საქართველოს მოსახლეობას? თქვენ იმედით მყოფ ამომრჩევლებს და რატომ გვაყრით ნაცარს თვალებში? სახალხო მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ვახუშტი ფარცვანიამ ასევე შეხვედრის დასასრულს განაცხადა, რომ მსგავსი შინაარსის მიმართვაზე ის უკვე მუშაობს და სულ მალე სტატიის სახით გამოქვეყნდება.